მოგესალმებით, დაუთმეთ თქვენი ცხოვრებისათვის უთიან ვიდეოს და ისწავლეთ ერთი სიმღერა სამი აკორდიდან. მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით ნომერ მეორე გაკვეთილით და გავიხსენოთ მანამდე სანამ უშუალოდ დავიწყებდე საუბარს ამ ვიდეოზე, რა გვისწავლეთ წინა გაკვეთილში. Წინა გაკვეთილში ვისწავლეთ ჩვენ თითის სახელები, ასევე სიმების სახელები და უშუალოდ ლადების სახელები. გარდა ამისა ვისწავლეთ აემი, ანუ ლა მინორი და დეემი, რე მინორი, ეს ორი აკორდი. ხოლო ამ გაკვეთილში ჩვენ მივამატებთ კიდევ სამ აკორდს. ესენია: მი მაჟორი, სოლ მაჟორი და ფა მაჟორი. უკვე თითების სახელები ვიცით. პირველი თითი, დავდოთ პირველ ლადში, მესამე სიმზე, აი ასე. Კიდევ მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ არ შეეხოს დაბლა მეორე სიმს ეს თითი. მეორე თითი, ანუ შუა თითი, დავდოთ მეორე ლადში მეხუთე სიმზე, აი მეხუთე სიმი. და მესამე თითი დავდოთ ამავე ლადში, ანუ მეორე ლადში მეოთხე სიმზე, აი ასე. დავადეთ და თან არ უნდა ვიგრძნოთ დაბლა ისეთი რამ, რომ ვეხებოდეთ ქვევით სიმებს. ამ აკორდის დაკვრა შეგვიძლია უკვე მეექვსე სიმიდან, ნახეთ. კიდევ ერთხელ ჩამოვუსვათ. მაჟორული ჟღერადობა. ესე იგი, ეს არის უკვე მესამე აკორდი. ჩვენ ვიცით აემი, რომელიც იკვრება მეხუთე სიმიდან, ნახეთ, მეხუთე სიმიდან ვუკრავ. რე მინორი მეოთხე სიმიდან. და უკვე მივამატეთ მი მაჟორი, ანუ ემი, ე აკორდი ბოდიში. კარგით, მგონი ეს გავიგეთ. ახლა გადავიდეთ ახალ აკორდზე კიდევ. მოდი ვისწავლოთ G აკორდი. შეხედეთ. მარტივად გასწავლით. ვიღებთ ნეკათი თითა და შუა თითით, ანუ მეოთხე თითით და მეორე თითით, მესამე ლადში, პირველი, მეორე, მესამე, პირველსა და მეექვსე სიმზე ვადებთ, აი ასე. ნახეთ, ორივე ერთ ლადშია. დანარჩენი ეს ორი თითი არ არის არსად. ჰაერშია უბრალო. და ვიღებთ ჩვეულებრივად მეექვსე სიმიდან. კარგი იქნება, რომ ავიღოთ ესე. თუმცა მარტივად მხოლოდ ორ სიმს გამოვიყენებთ. აი, დაახლოებით ასეთი ჟღერადობა უნდა ქონდეს. კარგით, ამაშიც რთული არაფერი არ არის. უბრალოდ მთავარია თითები მიაჩვიოთ და გადავიდეთ ახლა F აკორდზე. F აკორდს ნახეთ როგორ იღებენ კიდევ. ეს არ არის სრული F, რა თქმა უნდა, თუმცა თუ გაგიმარტივდებათ, პირველი თითით პირველ ლადში ჩავკეტავთ პირველ ორ სიმს, აი ასე, პირველი ორი სიმი დაკეტილია. მეორე ლადში ვადებთ მესამე სიმზე და მესამე ლადში ვადებთ მეოთხე სიმზე მესამე თითს, აი ნახეთ, აი ასე. მხოლოდ აქ დაკვრა შეგვიძლია მხოლოდ მეოთხე სიმიდან. შეხედეთ ამ შემთხვევაში. აქ კიდევ სრული F, F მაჟორი. ნახეთ, ვიღებთ ისით როგორ. წარმოიდგინეთ, რაც წეგან გავაკეთეთ აქეთ, როგორც E აკორდი ავიღეთ, მი მაჟორი,
იგივენაირად არის აქეთაც ზუსტად თითების წყობა, ოღონდ შეხედეთ. საჩვენებელთიც ვიყენებთ უკვე მთლიანი ლადის დასაკეტად. რკინასთან ახლოს უნდა იყოს, რაც შეიძლება ეს თითი. აი ასე. Და ზუსტად E აკორდს ვიღებთ. E აკორდს, როგორც აქეთ ჰქონდა აი თითებით, ასევე ვიღებთ აქეთაც. ნახეთ, დაიკეტა. პირველ ლადში ნახეთ, ანუ ვადებთ მესამეზე შუათიც. მეორე ლადში რეალურად აქ უკვე მესამე ლადია, თუმცა ამ თითიდან რომ გადმოვთვალოთ, ეს არის მეორე ლადი. შეხედეთ. შუა თითი დავადეთ, მესამე თითი დავადეთ მეხუთე სიმზე და მეოთხე თითი დავადეთ მეოთხე სიმზე. შეგვიძლია ჩამოვუსვათ მეხუთე სიმიდან ან მეექვსე. მეექვსე სიმიდან. ნახეთ, აი ასე მიდევს თითები, უფრო ახლოდან რომ განახოთ. ეს მიჩვევის ამბავია, თუმცა ივარჯიშეთ და გამოგივათ, დამიჯერეთ. რიტმს რაც შეეხება, მოდი რიტმი ვისწავლოთ შემდეგნაირი. ნახეთ. ნახეთ რა მოხდა, კიდევ ერთხელ გავაკეთებ. თავიდან ორი ჩასმა გვაქვს. ნახეთ, სამი ამოსმაა ახლა. ახლა ჩასმა ამოსმა და ჩასმა ამოსმა. ორჯერ ნახეთ. შეხედეთ რა გამოვიდა. კიდევ ერთხელ. აი ესე. და შემდგომ უკვე ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ სიმღერა აფხაზი ვარ, რომელიც უმრავლესობამ ვიცით. ნახეთ. აი მე. ეფი. ამით ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. ძალიან დიდი მადლობა წინა ვიდეოზე დადებითი კომენტარებისთვის. იმედია ეხლაც მოგეწონებათ ეს ახსნილი